ქვები ეს როლის ფორმულას კიდევ ერთ გადამღებ ჯგუფს ჟურნალისტ ლუკა ხაჩიძესა და ოპერატორ ნიკა ქალიაშვილს მოძრაობა სირცხვილიას ოფისთან პარლამენტის შენობიდან 50 მეტრზე დაესხნენ თავს შენობა სადაც მოძრაობის შტაბია განთავსებული დაზიანებულია აქტივისტები სულ 2 წუთით აცდნენ გზად მოძალადე ჯგუფებს თბილისი პრაიდის ორგანიზატორები იქვე მდებარე შენობაში ოჯახებმა შეიფარეს თავდამსხმელებმა კი ოფისის შენობის მინები ჩალეწეს გაანადგურეს ინვენტარი და სადარბაზოში სასტიკად სემესტევე პირველის ოპერატორს ამ დროს ადგილზე არც ერთი პოლიციელი არ მისულა საცხოვრებელი კორპუსის ცხოვრებლებს რომელთაც არანაირი შეხება პრაიდთან არ ჰქონდათ ასევე ესროლეს ქვები და ჩაულეწეს მინები ოფისი რომელიც ასე გამოიყურება პრაიდის ორგანიზატორებს დილით უსაფრთხო სივრცედ ესახებოდათ ეს მანამდე სანამ ადგილზე სიძულვილის ჯგუფები გამოჩნდებოდნენ და ოფისს დაარბევდნენ ღირსების მარშის ორგანიზატორებმა სირცხვილიას ოფისში შეკრება დილით დაიწყეს. ძალადობრივი ჯგუფების შეძახილების ფონზე პარლამენტთან ახლოს მდებარე ოფისში ისინი შინაგან საქმეთა სამინისტროსთან კომუნიკაციას ელოდნენ. იყო დათქმა, რომ შეათანხმებდნენ უსაფრთხოების დეტალებს, მათ შორის ღირსების მარშის დაწყების დროს და ზუსტ ლოკაციას. იმედი გვაქვს რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო ისეთივე მოწოდების სიმაღლეზე იქნება როგორც პირველ და განსაკუთრებით მეორე ღონისძიებაზე და თითოეული ადამიანის უსაფრთხოება იქნება დაცული. სამინისტროსთან შეხვედრის მოლოდინში პრემიერის ბრიფინგით გაირკვა, რომ სახელმწიფო ძალადობას მწვანე შუქია უნდო. ირეკლი ღარიბაშვილმა თქვა, რომ ღირსების მარშის ჩატარება მიზანშეწონილი არ იყო. რითიც მთავრობის ხელმძღვანელმა ერთ-ერთში გაიმეორა სიძულვილის ჯგუფების და საპატრიარქოს პოზიცია. მთელი ეს პროცესი ჩვენ ვიყავით მოწოდებული თანამშრომლობაზე, რომ ერთად რაღაც გვეზრუნა იმისთვის, რომ ერთი ნაბიჯი გადაგვედგა წინ. სამწუხაროდ ხელისუფლების თავში ეს ხვანაირად ლაგდება. მათ ურჩევნიათ, რომ დღეს დაუთმონ ამ მოძალადე ჯგუფებს და ეს არის ძალიან სამწუხარო და დამღუპველი, მე ვიტყოდი ამ ქვეყნის მომავლისთვის. ეს სენი ერთხელ 60-მდე მოუშოროთ. უპასუხისმგებლო ხელისუფლება, რომელიც უბრალოდ რაღაცა სხვადასხვა ნიშნებით ყოფს ადამიანებს და ეხა აქეზებს და იმაშობა, რა ქვია, აგულიანებს რაღაცა ბნელ ძალებს, რომლებიც პირდაპირ დესტრუქციაზე არიან და პირდაპირ რაღაცის დანგრევაზე და ჟურნალისტების ცემაზე, აი ამას იმაშობა. და სამწუხაროდ ხელს უშლის რაღაც თავისუფალ ადამიანებს, რომლებიც იცავენ საკუთარ უფლებებს. პოლიციის უმოქმედობის და სიძულვილის ჯგუფების ოფისთან მიახლოების ფონზე პრაიდის ორგანიზატორები იძულებული გახდნენ ოფისი დაეტოვებინათ, რაც მათ თავად პოლიციის დახმარების გარეშე შეძლეს. აქტივისტებმა უსაფრთხო ტერიტორიაზე გადასვლა თავად მოახერხეს. ამ დროს იქ პოლიცია არ იმყოფებოდა. მათთვის უსაფრთხო ადგილი არ იყო არც ოფისი, სადაც თბილისი პრაიდი წლებია განთავსებული. სიძულვილის ჯგუფები იქაც მივიდნენ. აჯდნენ მესამე სართულზე და არბიეს ოფისი. დარეწეს ტექნიკა და სხვა ინვენტარი. ჩამოხსნეს ლგბტ დროშა და დაწვეს. ეს ყველაფერი ისე, რომ მათთვის ხელი პოლიციას არ შეუშლია. სამართალდამცველები ვერ იცავდნენ ვერც ჟურნალისტებს. სიძულვილის ჯგუფები მათზე ამ ლოკაციაზე ძალადობდნენ. სიძულვილის ჯგუფებმა დღეს დილით ძალადობრივი მოქმედებები დაიწყეს მაშინ, როდესაც დაარბიეს პარლამენტის წინ განთავსებული კარვები. ამ კარვებით, როგორც ისეთ მოქალაქეები აპროტესტებდნენ არჩევნების გაყალბებას და ასევე თამარ ბაჩალიაშვილის და თემილან მაჩალეკაშვილის საქმეებზე ხელისუფლების პოზიციებს და ასევე საგამოძიებო ორგანოების მხრიდან კონკრეტული მტკიცებულებების უგულვებელყოფას და იმას, რომ ამ დრომდე ამ საქმეებზე არავინ არის დასჯილი. როგორც სამოქალაქო აქტივისტები ჩვენთან საუბარში აცხადებენ, სიძულვილის ჯგუფების გამოყენებით დღეს ქართულმა ოცნებამ ორი კურდღელი დაიჭირა. სწორედ ეს ჯგუფები გაუსწორდნენ მედიებს, ჟურნალისტებს და ასევე ოპერატორებს და პარალელურად მათვე დაშალეს კარვები, რომლებიც ხელისუფლებას, ქართულ ოცნებას ასე უშლიდა ნერვებს. ქართული ოცნების ხელისუფლების მიერ პრორუსულმა ძალებმა მოაწყვეს არეულობა თბილისის ქუჩებში და ეს არეულობა მიზნად ისახავდა პოლიტიკური ოპონენტების ანგარიშ წორებას. ჩვენ ვნახეთ, რომ როდესაც რადიკალები მოვიდნენ პარლამენტთან, მაშინვე დაიწყეს უმოწყალო დარბევა ჩვენი სივრცის, დაანგრიეს, დაარბიეს, დახიეს ყველაფერი და ეს იყო იმის ჩვენება, რომ საქართველოში ყველას ასე მოექცევიან, ვინც ქართული ოცნების ხელისუფლების წინააღმდეგ გაილაშქრებს. იქ იყო მაჩალიკაშვილის კარავი, იქ იყო ბაჩალიაშვილის მამის კარავი, იქ იყო ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც გაამწარა ამ ხელისუფლება და ნერვებს უშლი და უბრალოდ ამ ადამიანმა გადმოუხვიეს, დაგვარბიეს, სპეცრაზმა, პოლიციამ დაარბია კარვები გასაგები, მაგრამ
ვიტომ მოწმლეება რომელიც მოვიზნენ და საერთოდ სხვა ხალხს დაარბიეს ეგეთი რამე გაუგონარი არ მომხდარა იქ ერთი მხდელი როგორ არაგებოჩა ესეც რომელიც ეტყოდა იმ ადამიანებს რომ ადამიანობა რა შეჭადიხართ ხალხს ძინავს იქ და ამას არ ბევთ ხო ერთი არც საპატრიოტიზმის განცხადება არ გაუკეთებია ერთად მოქმედებდნენ აი ძალიან ცუდი რუსული კვალიჩანს აქვს რომელიც დასრულს აუცილებლად ძალიან მალე ირკვევა რომ სირცხვილიას ოფისის დარბევით არ დასრულებულა აქტივისტების დევნა, როგორც თბილისი პრაიდის დირექტორი გიორგი თაბაგარი აცხადებს, ოფისის დატოვების შემდგომ დაახლოებით 1 საათის განმავლობაში გამოიცვალეს 5 ლოკაცია, თუმცა სიძულვილის ჯგუფებმა ყველგან მიაგნეს, როგორც თბილისი პრაიდის დირექტორი ამბობს, ეს შეუძლებელი იქნებოდა, რომ არა დახმარება და კოორდინირება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მხრიდან.